ბავშვები ემოციებში არიან. ანუ ეგეთი რაღაც არის ძალიან. სასახლე ხო? ხო. არის რაღაც ძალიან დიდი სასახლე რა და იქ რო შედიხარ, ანუ რაღაც საშიში რაღაცები ხება რა. ხო, მინდა შევა. ხედავ ზამა. შეიძლება იქნება არ კაი, რა კაი. აა, კი, ხედავ. აი მე აი აკუდა დავშე. უნდა მოასწრო ჩასვლა, ხო იცი? იცის არ, აი კიდენ გაიწევს ჩასვლა. ნატალი, საძიხარდე. ეს ნატალი პირველად ძის ეშვაკის ბორბალზე. და ეშინია. მე ძალიან დიდი ხანი არ უჯდარო. კი. ადრე ისე არ მაშინოდა ხოლმე, მაგრამ ძალიან დიდი გოგო. იქ ჩვენთან რო არის ზოოპარკში და იქ იქ არ არის ეს. აქ უკვე ხედი. მენელა. ჩან. ხო, მე. აგეწნა ნატალი. ციცინაცელა. მე პირველად მოვა. ატრაქციონი. არა, ისე წეულო. ხო, და მე თვითაგიმა. ნუ სიმაღლეზე ვარ ღმერთო. თვარე. მე არ ხო სიმაღლე. არა, შე. ნახე რა სილამაზეა ეგ ზღვა. აა, ეს რა. არა, არა, არა. ხედავ? აბა დაიძრა. აა, გვერდულად იმაშო. ხო, ეგეთია, გვერდული სო. ზემოდრო ამერი. არა, ის არის. ეგლაკი კარგია. აი, მე რასა. არა, ესე მეორე რიგში ჯობია ესე. პირველი რიგი ძალიან საშიშია. აბა ნატალის. ნატალის ხედავთ. გოგო, ეს ნავი ვიტყო. არა, არა, ისე. ვინ მე დედა? მე როგორ ტრიალ. მე ნიშნედა მეკა. აი და მე მეში. მე ფიურაც. მე ნე წახვალ. უსაფრთხო მე მგონი აქ ჭია ყველა ა და ეს ამიტომ შეძენ თავავდა
გილა ჩაი ფიქრე გილა ჩავთ გილა ჩავთ გილა ჩავთ აბა ზვის ჩვენი არდადეგებით მილია დღეს მივდივართ და ბოლოს დილით მაინც ვასწრებ კიდე ერთხელ გასვლას ზღვაზე და რა თქმა უნდა ამ შანს არ გავუშვებ ხელიდან ეხლა გავალ ცოტა ხნით 1 საათით და მე ჩავაპარკებ. მოკლედ ეს გზა მოკლედ გამგვივიდა 8 დღე დავალოთ რა. ზუსტად ერთი კვირა ვიყავით რა. ასე რომ ვთქვათ. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ზღვას. თან ესე დროს არ ყოფილვარ, ხო არის 8 საათი. 8 საათზე როგორია ზღვა, მეც აღარ მახსოვს. ერთად ნახოთ. თითქმის არავინ არ არის ზღვაზე. ამ დროს როგორც ჩანს 8 საათზე. ეხლა რა სხვა წყალი იქნება. აი სიდადაია დედა. აი ნახე ვიდეო. თუ არ ანათებდი. ნახე სუპერ მთვარე. გალამაზია რა კარგად ჩანს. ნატალი მთა სახეულჩანს. აი ნახე სინდრეში ეს შორს არის, მაგრამ კამერით ვახლავებ. აი ესე შეუძლია ამ კამერას. აი სილამაზად ჩანს მთვარე. ეს ყოფილა რამდენიმე წელში ერთხელ. ეს სხვა რეჟიმით არის. ჭვიშტარი. ეს ყველა ის ყველით არის? აიო. გამოიჩანით ქალაქი. პირველი ცდით. Das war's.